გილოცავთ მამა გიორგობის დღესასწაულს. მამას დაესწარით, შეგვეწიოს უფალი. ამინ. ყველა ჩვენგანს შეეწიოს მისი მეუხება. ამინ. Მისი ცხოვრება და მოღვაწეობა ალბათ მეტნაკლებად არის ყველასთვის ცნობილი და ამიტომ თქვენის ნებართვით ასე დავსვამ შეკითხვას, რომ დავიწყოთ ჩვენი საუბარი პირდაპირ იმით, თქვათ, აი რატომ არის განსაკუთრებულად გამორჩეული და საყვარელი წმინდანი ჩვენი ერისთვის. Სულ რამდენიმე ასეთი წმინდანი შეგვიძლია დავასახელოთ, ხო? მათ შორის არის წმინდა გიორგი. აი რატომ შეიყო არა ოდითგანვე ასე ქართველმა ერმა და ესეც ცნობილი ფაქტია, რომ არ არის ბორცვი და ადგილი და მთა, ასე ვთქვათ, ქვეყანაში, რომელსაც საქართველო ჰქვია, სადაც არ იდგეს წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი. გვეწიოს წმინდა გიორგი, ქრისტე ადგალ, კიდევ ერთხელ მიულოცავთ ჩვენს მაყურებელს. წმინდა გიორგი, როგორც ვთქვით, ერთ-ერთი გამორჩეული წმინდანი არის ქართველებისთვის. დღევანდელი დღეს, რასაც დღესასწაულობს ქრისტიანული სამყარო, ეკლესია, ეს ზოგადად ყველა ეკლესია და მართლმადებული ეკლესია დღესასწაულობს ამ დღეს. როდესაც 23-ში დღესასწაულობთ ჩვენ, მაშინ ეს არის მხოლოდ ქართველებისთვის დამახასიათებელი, მარტო ჩვენი ეკლესია აღნიშნავს ამას. ბორბალზე წამების დღეს. ბორბალზე წამების დღეს, ხოლო ამ დღეს ყველა აღნიშნავს. ამიტომ ეს დღე მეტად მნიშვნელოვანიც არის, უფრო მეტად გამორჩეულიც უნდა იყოს. ალბათ უფრო მეტად უნდა აქცევდეს სახელმწიფო ყურადღებას, რომ ეს დღე უფრო მეტად უნდა აღინიშნებოდეს. რადგან ეს წმინდანი მთელი ჩვენი ერის ცხოვრებაში განსაკუთრებულ ღვაწლში არის, განსაკუთრებულ მფარველობაში არის ჩვენს მიმართ ეს წმინდანი და ქართველებსაც ამიტომ უყვართ, ამიტომ არის ასეთი დამოკიდებულება. ყველა წმინდანს აქვს მფარველობა, მეუხება ადამიანთა წინაშე, მაგრამ არის ზოგიერთი გამორჩეული წმინდანი. ყველაფერი პიროვნული არის ადამიანში, ყველაფერი პიროვნული არის. ამიტომ წმინდა გიორგის მხრივაც ძალიან ბევრი გამოვლინება არის, ოდესაც პირდაპირ თვანათლივაც კი შესწევია ქართველ ერს. ამიტომ ქართველებსაც ასეთი დიდი სიყვარული აქვს. ისე ერთ-ერთი ფაქტორი ისიც არის, რომ წმინდა გიორგი ნათესავი იყო წმინდა ნინოსი და წმინდა ნინოს ქადაგებას თან მოჰყვა სწორედ ამ წმინდანის სახელის შემოსვლა საქართველოში. და ერთ-ერთი ფაქტორი სწორედ ეს არის, რომელმაც განაპირობა ასეთი დამოკიდებულება ამ წმინდანის მიმართ. თუმცა თავად წმინდა გიორგისაც ალბათ, რადგან მისი ნათესავის მიერ ასეთი დიდი ღვაწლი იქნა გაწეული ჩვენი ერის მიმართ, მისი მხრიდანაც შემწეობა უფრო მეტიც არის. და როგორც წმინდა ნინოს მაშინ ეწეოდა წმინდა გიორგიც, ისევე ამ ერსაც ეწევა წმინდა გიორგი, იმიტომ რომ ეს სიყვარული, რაც არის ადამიანთა შორის, ის მომავალშიც გრძელდება, გაცილებით უფრო დიდი არის, რადგან წმინდა ნინო იყო მფარველი კიდევაც და განუნათლებელი. მეორე ეტაპი, როდესაც ქართველ ხალხს დაჭირდა კიდე გაძლიერება სარწმუნოებაში და სახელმწიფო რელიგიად გამოცხადა, სწორედ წმინდა ნინოს ღვარს უკავშირდება. აქედან გამომდინარე წმინდა გიორგიც სწორედ დიდი მეოხი იქნებოდა წმინდა ნინოსი, რადგან ძალიან დიდი სიყვარული ჰქონდა როგორც ჩანს წმინდა ნინოსაც მის მიმართ. ამიტომ ხალხსაც დამოკიდებულება აქვს განსაკუთრებულად თბილი და ესეთი მის მიმართ, როგორც მეოხის მიმართ სიყვარულით დამოკიდებულება. ამიტომ აი, როგორც წაღან თქვენ ბძანეთ, არ არსებობს ადგილი ბორცვი, სადაც წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ან ნიში არ იყოს. და ეს მთელი საქართველოს მასშტაბით არის. აი, თუნდაც მისალოცი იყო წმინდა გიორგის, იქაც არის ასახული ორი ესეთი ძლავრი ტაძარი, რომელიც ძლავრი მადლმოსილებით გამოირჩეოდა, ერთი აფხაზეთში ილორის წმინდა გიორგი და ქართლში გერის წმინდა გიორგი. სამწუხაროდ ორივე ოკუპირებულია დღევანდელ დღეს, მაგრამ ეს არის, რომ ალბათ უფრო ნაკლებად ლოცულობს დღევანდელ დღეს ქართველი ადამიანი წმინდანების მიმართ და უშუალოდ წმინდა გიორგის მიმართაც.
da, acedan gaum din aria risrom, ce era este, te dici mindane bis meu, hebas, titkos, verus, magram, tu gadau, hebas, ce este istoria asta, ce este realul popasat, nahautrom, matișem, cauba, didiaris, zahalian, didiaris, zumla, didiaris, magram, upromete, ce izleba, e ostuke, ce este, adamu, ce de buleba, e kneba, upro. Metat sarcinoebrevi, sasuebi damokedebuleba da upro meti siqvarvuli damokedebuleba. Ra tkma unda, qvela tsmindanis mimart damokedebuleba amodrulat aris Khristes mimart damokedebuleba, satkan qvela es tsmindani aris msakhuri Khristesi. Da amitom chven randomnats sarcinoebashi gavizdebit, meukhebat ama tu im tsmindanis mkhedan upro metits ikneba. Da, Tsimina Gheorghe, tavisi, uațlit, termenul sa catolo, icis, misi mogoța obator, am denat zime, comisi, samebis, formebi, turoguru, tebuda, misi, sameba, mitomacare, scamurceuli, rom, aisareco, toate ertigisan, urdrizgamul, lobași. Chatare bolit am bes, exitus gamulo bashi gizel de bude, dar nu tuli aris. Odesat erti adami ani, tu cate erti treshi, sheizleba agresurlos, mozamet scuaris ta. Sas druiz gamulo bashi midis, bim dinare obstan scuada scua, she mutavaze bebi aus, tu cate adami asrumelis, mismi martaset, aset mismi martaset damu kide bude basavlens, sus scuada scuaris, sheileba adami ani gat kide sragat moment cita. Suare, sarcinoebas, da, mirus, misi, ce mutavaz. Magrama este ore, da, achidanaris, scamurcevarul, misi, exitus, garmalubă și gaucerul, e porugurț, țamebaș, am îndolat, conda mașetavaze, pe birom, ca ți le bidid, sicetes, mire, de smice, este ok, suar optam, Christes, magram, araprit, aruar post, ore, bolum de dait mina esta, este hneuba, este sidzlie, resuli sarac. Mas conda, este aristole, da, pa se vule, tu ești mier. Este gara prita armohta, misi, kateho sulirat. Da, și am gom, știți, mebzoli, adamieni, o, titor mebzoli, o, da, cartul e bistusat, e toba metat, sa si orlo, ariski, devați, misa, rebigahta. Este mindani radgan, ce ni are subzola și eu. Da, când am gom dinare, su. Uceuda, aseti sulieri, simteli, sidzlieris, kona, čuence, jersrom, argatehil, uzvavi, eris, uzvavi, nemuci nam da gesti, uceuda, zolamitom, misi magaliti, misi šemca oba, misi hneoba, asahuli, eris, peuradgil, za čueni, eris, schorebaš, mačuris, brzolebši. Da, mi to maris, aseti. Am când de bulbe mismi martați, rom, cânsta cu trebuie să bate ușcăm să cartolieri, ne-ați mîndă Georgis, da. Obțiunile bine să dăți, cât garda uali, o atit cu ceva în damarți ceva, da. Am dros ați mîndă Georgis, îi da pe toal chiluli, camu de bata, asta este să chemți obai, o să chemți obai, o să ți îi da pe irbzuda cartol chalta ne. Tidgoris pțolas Da, este araris, tocat, mogunili pactebi, mogunili, tocat, adamiens moedana, asta e tonul și e trezaes. Aramita este, aris, aramartu, cartole bis mirmotan, aramit, titon momhture bis, istoricosem sats, schoa, sarcunule bis, aramadgenule sats, condat, ceana cerebi, sats, ampact, adasturebin. Amitom, mi-am indar, am odinime, adgil moedana, im. Țările bidan, rați ce mâna huliari sa cam de turogor asa haudne, rogor cadmus se bine. Ce e nebitu? Sva misionere. Ce e nebitu? Se misionere. Da, am tot mai este țavikit haudne. Kibata. Joarusani, e tete Joarusani, ceana țăriaris, Jean-Pierre, Jean Galuas, romelic, asa trame sa acces. Colorat și eheba, țimindea Gheorghis, gamucerea sa cu trei omși, și emilia dava da sturom, zoriz dați că vezi, insurat X, dați matime pe David Iho, am hedrebuli gamuște, șubi, ce musili, meumari, cartuel, tame pe sigur, margini,
რომლის შესახებ ჯერ ჩიუჩულებდნენ აღლვებული ქართველები, მერე კი ახტაცებით იძახდნენ წმინდა გიორგი ჩვენთან არის. Ეს არის აი ერთ-ერთი იმ ჯვაროსნის ჩანაწერი, რომელიც მაშინ იბრძოდა, ვიცით რომ ამ ბრძოლის პერიოდში ჩვენთან ერთად იბრძოდნენ ჯვაროსნებიც, რამოდენიმე ასეული იყო, მაგრამ ეს ფაქტი არის. Ასე რომ აი ასევე მე მინდა მოვიტანო თვითონ მუსულმანის ერთ-ერთი მოწინააღმდეგე მხრიდან ყოფი ადამიანის ჩანაწერი. თბილისის მოქალაქე ალ-ქადინ ებინ ედინ ალაზი, ჩვენი ალახის ვადიდებდით, გაიმარჯვეს გურჯებმა. არ ვიცი და მოხმადიანთა არმია კი უფრო მრავალრიცხოვანი იყო და ძლიერი. თბილისის ქრისტიანებმა მაშინ თქვეს, რომ ქართველებს წმინდა გიორგი თვითონ დაეხმარა. ეს წმინდა გიორგი ყოფილა მათი მფარველი მხედარი, რომელიც ალბათ გინახავთ კიდეც ეკლესიებში მათი ხატებსა და ფრესკებზე. მაგრამ რომში ჯერ კიდევ მაჰმადის დაბადებამდე მოკლული კაბა ტუკიელი ჯარისკაცი შარშან როგორც დაეხმარა გურჯებს, მართლა ვერ გამიგია. თუ თქვენ რაიმეს გაიგებთ, მეც ნუ დავიმალავთ. ესე იგი, აი ეს პირდაპირ ასახავს იმას, რომ ვერც მიხვდნენ ძალიან ბევრი. გაუკვირდათ ერთი, რომ როგორ შეიძლებოდა, რომ ასე ამხელა ჯარი ქართველებს დაემარცხებინათ. ეს კოალიციური ჯარი იყო მაშინ თელმა მუსულმანურმა სამყარომ ფაქტიურად გადაწყვიტა, რომ საქართველო მთლიანად უნდა განადგურებულიყო. ეს უნდა ბოლომდე უნდა მომხდარიყო მისი როგორც სახელმწიფოს და როგორც ერის არსებობა და დაესრულებინათ. და ამიტომ ძალიან დიდი ჯარით შემოვიდნენ. მაგრამ აი ეს გაკვირვება სწორედ ეს არის, რომ ეს ასახავს აქ, რომ როგორ შეიძლებოდა, რომ ქართველებს მოეგოთ ეს ომი. და ეს წმინდა გიორგიც უკვირს, იციან, რომ ეს კაბადოკიელი არის, რომ მათ ხატებზე არის გამოსახული ქართველების, მაგრამ როგორ მოხდა ეს დახმარება, ამას ეს უკვირთ. მაგრამ ფაქტი რომ არის, ესეც რომ მოვიგეთ, ეს ფაქტი არის და ის, რომ ეს ადამიანი ასახავს, რომ ესე გამოეცხადა, ესეთი მათ გვერდზე იბრძოდა წმინდა გიორგი. გარდა ამისა, სხვა ფაქტიც ადასტურებს ამას. ჩვენ ვიცით, რომ ყივჩაღები იყვნენ ჩამოსახლებულები დავით აღმაშენებლის მიერ ბრძოლისთვის გამოეყენებინ. და ეს ადამიანები არ იყვნენ ქრისტიანები. და შემდგომ მათი კვალი ისე ქრება, რომ აი არაფერი არ არის დარჩენილი მათ შესახებ, მათი ცხოვრების წესის ან რელიგიის ან რაღაცა ნაშთი რო ყოფილიყო თუ რა როგორ ცხოვრობდა ეს ხალხი, ამის არანაირი კვალი აღარ ჩანს. და ძალიან ბევრი ფიქრობს, რომ ეს ხალხი შემდგომ გავიდა ისევ საქართველოდან და არ დარჩნენ აქ. მაგრამ ბევრი ფიქრობს, რომ ის გაერია ქართველ ხალხში, ესე იგი ასიმილაცია მოახდინა. და აი ერთ-ერთი ფაქტი არის აქ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ მოხდა მათი ასე თქვა, თუ ასიმილაცია მოხდა ესე უცბად, იმიტომ რომ ცოტანი არ იყვნენ და იმ პერიოდისთვის მაინც არ იყო. 400,000 თუ არ ვშტები ხო, იყო ჩამოსახლებული 200,000. ასე რომ აი უფრო დამადასტურებელი და უფრო დამაჯერებელია ეს ინფორმაცია არის. საქართველოს მოქალაქე წარმოშობით ყივჩახი გიგა ამაშუკელი. ჩვენ ყივჩაღი წინაპრები ახალი ჩამოსახლებული ყავდა დავით აღმაშენებელს, როცა დიდგორის ომი მოხდა. დიდგორის ველზე ეს გამოეცხადა თურმე წმინდა გიორგი, რომ ეს ადამიანი თავისი პაპის გადმონაცემს ამბობს. და ესეც მნიშვნელოვანია, რომ ესეთი ზეპირსიტყვიერებითი გადმოცემაც გარკვეულ ბევრ ინფორმაციას ატარებს თავის თავში, რომ მეფეს ომის მერე რომ ლაშქარი სახლებში გაუშია დროებით, ყივჩაღების დიდი ნაწილი სწორედ მაშინ სასწაბოდ გაქრისტიანებულა და ჩვენ უშუალო წინაპრებიც მათ შორის ყოფილა. ესე იგი, აი ამ ომის მერე, რადგან ყივჩაღებმა იხილეს ასეთი სასწაული, მერე მიიღეს ქრისტიანობა. იმდენად დიდი იყო ეს და ქრისტიანების მასშტაბი იმდენად უცბად მოხდა, რომ ფაქტიურად მათ შემდგომ ესეთი რაღაც თავისი ცხოვრების სხვა წესი, რაც თქვათ მანამდე მათ ახასიათებდათ, აღარ ჩანს არსად, აღარ ჩანს, იმიტომ რომ მთლიანად ქრისტიანულ ყოფაში გადავიდნენ. ესეთი მაგალითები, როდესაც ადამიანი პირდაპირ ხედავს სასწაულებრივი გამოცხადებები, არის განსაკუთრებულ ზემოქმედებას ახდენს ადამიანს და პირდაპირ თვალხილულად
ucureben am sastavs, rats cristianobistvis, rats tsotskhali satsmnobistvis aris damakhasiatebeli da amis shemdgom ukve mat tsinaamdegobas veraperi vegar utsas verts mati tradiția verts mati adrendeli sartsmneba, imetom pirdapir khedavro stored es aris cheshmerti sartsmneba. Amitom es eseti magalitebi qolastvis zalion mishnolovania gasakutrebulo dghevandel dghes chventvis. Rom tu magalite arafes ar gvazlevs da magalitat rcheba. Ara, ara magalitat arazdos archeba, magalitat is qoltvis garkoul ze mokmedebas axtens adamians. Ubrot adamianebma es unda itsoden, ert es aris da meore tu ra damokidebuleba kondat im adamianebs, vistanats წმინდა გიორგის გამოცხადება ასეთი სახით გამოვლინდა, როგორ ეხმარება, რომელ ადამიანებს ეხმარება უფალი ასეთი სახით, ეს არის მნიშვნელოვანი. არ მეთქვი თანამედროვეობაში, მამა ვერ გამიგეთ ალბათ მაგალითების შესახებ. მაგალითების შესახებ შეიძლება ერთ შემთხვევაში არასწორი დამოკიდებულება იყო და ჩვენ ვიცით, რომ ასავლიდან ეს რაღაც მითოლოგია არის. Mitologia ar შეიძლება რო თქვათ ესე რაღაც ადამიანმა მოიგონოს იმისთვის რომ რაღაც თავისთავად გამიხნაოს და მერე სადღაცას დაიკარგება ეს ყოველთვის ესე არ მაგრამ შესაძლოა რჩება და ეს რჩება დღევანდელ დღესაც ასეთი დამოკიდებულება არის წმინდა გიორგის მიმართ და ქრისტეს მიმართ ცოცხალი სარწმუნოება აქვს და მე ეს სწორედ ამაზე მეტყოლებს და რატომ თქვი როგორ ადამიანებს გამოეცხადათ ეს რამ ხელ სარწმუნოების ან იყვნენ აქაც არის ასახული რომ ისე ილოცეს ქართველებმა ისეთი გულით ილოცეს მე ღვთის წინაშე რომ მათ შემწობა ქონოდათ აი მაშინ ხდება გამოცხადება ესე იგი განსაკუთრებულად დიდი წმენის ადამიანები იყო წმინდა დავით აღმაშენებელი იყო გამორჩეული ადამიანი ალბათ შეიძლება კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი მეფე და დიდი წმინდანი დიდი მორწმუნე ადამიანი რომელმაც და შეიძლება ისეთ ხონა რომ უფალს მე ამისთვის ასწასაული მოევლინა რომ მის გვერდით წმინდა გიორგი იბრძოდა. ამიტომ შეგვეციეს უფალი ღმერთმა მოგცეს ის სარწმუნოება რაც ჩვენს წინაპრებს ჰქონდა და მოგცეს ის სიხარულიც რაც ჩვენს წინაპრებს მიმადლა უფალმა და წმინდა გიორგიმ ბრძოლაში. იმიტომ რომ ბრძოლა ჩვენს საკმაოდ ალბათ დიდი გველის ჯერ კიდევ მეთქმა დაგვლოცოს და მიულოცოთ ისევ ყველას გიოცავთ ასევე კიდევ ერთხელ თქვენ და მადლობა საინტერესო საუბრისთვის.